მომებით მადლობა იმისთვის, რომ დრო გამონახეთ და მზად ხართ უპასუხოთ ჩვენი და საზოგადოების კითხვებს. Გავთო მაია, პირველი კითხვა, რომელიც აქვს ყველას, მათ შორის მეც ბუნებრივია, ეს არის 24 დეკემბერთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ესე გავრცელდა თავდაპირველად ინფორმაცია, გაიხსნება თუ არა 24 დეკემბერს სავაჭრო ცენტრები. Დათო, თქვენ როგორც ბრძანეთ ანონსში, ჩვენ ამის თაობაზე მსჯელობთ, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილება ძალიან რთულია. ვინაიდან მართალი ბრძანდებით ერთ მხარეს, სასწორის ერთ მხარეს არის ადამიანების ჯანმრთელობა და სიცოცხლეც და მეორე მხარეს არის ასევე ჩვენი ეკონომიკა ერთის მხრივ და რა თქმა უნდა, ამ საჭირო სექტორში დასაქმებული ადამიანების შემოსავალიც მათი შემდგომი ბიზნესის განვითარებას და ეს ყველაფერი ძალიან კარგად გვესმის. თუმცა ამასთან ერთად აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ დღესაც მქონდა ამ თემაზე კომენტარის გაკეთების საშუალება. სამწუხაროდ ეს პანდემია გამოირჩევა, განსაკუთრებით გამოირჩევა იმით, რომ ძალიან მაღალია არაპროგნოზირებულობის ხარისხი. ძალიან რთულია, ჩვენ რა თქმა უნდა, ქონდა თავიდანვე გეგმა განსაზღვრული, ჩვენ გავაცანით საზოგადოებას, გეგმა, რომლის ფარგლებში ჩვენ გეგმავდით შეზღუდვების შემსუბუქებას საახალწლო პერიოდის განმავლობაში. მე შეგახსენებთ, რომ თავიდანვე იყო გადაწყვეტილი, რომ არესტორნო სფერო იქნებოდა არ ფუნქციონირებდა არც საახალწლო პერიოდში, ასევე ჩვენ ქონდა გადაწყვეტილი თავიდანვე, რომ სათხილამურო კურორტების ფუნქციონირება ვერ იქნებოდა შესაძლებელი, ისევე როგორც გადაადგილების შეზღუდვა 21 საათიდან იქნებოდა შენარჩუნებული გარდა 31 იანვრის საახალწლო ღამისა. თუმცა, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ სავაჭრო სექტორზე ვსაუბრობთ ახლა ამჟამად და ასევე ბაზრობებზე და ტრანსპორტის ამოქმედებაზე, ჩვენ აქ უნდა გავითვალისწინოთ, რომ რამდენად დიდი მობილობის გენერატორი შეიძლება ეს გახდეს. რა თქმა უნდა, როდესაც შეზღუდვებს ვიღებდით, ამ პერიოდში ჩვენ მქონდა გარკვეული ანალიზი არსებული იმ დროისთვის არსებული ვითარების და მე ასევე შეგახსენებთ, რომ როდესაც შეზღუდვები მივიღეთ, დღიური ინფიცირებულთა რაოდენობა პრაქტიკულად 5000-მდე, ან 5000 უახლოვდებოდა. ძალიან მძიმე ვითარება ქონდა, როგორც ავადმყოფოებში, ასევე სიკვდილიანობის თვალსაზრისით და რა თქმა უნდა, შეზღუდვები იყო გარდაუვალი. თუმცა მაშინაც აღნიშნავდით, დღესაც აღნიშნავთ, რომ ნებისმიერი შეზღუდვების დაწესება, ნებისმიერი შეზღუდვა უნდა იყოს განხილული იმ დამატებით ღონისძიებასთან ერთად, რომელიც საზოგადოების მხრიდანაც არის აუცილებელი, როგორც არის ელემენტარულად პირბადის ტარება, როგორც არის ბიზნესის მხრიდან ამა თუ იმ წესების დაცვა. და რა თქმა უნდა, ეს სწორედ ამაზე ბიზნესმა ქალბატონ მაია ბოდიშვიხტი შეგაწყვეტა ბიზნესმა შეხვედრაზე, რომელიც წინა კვირას გაიმართა, კონკრეტული რეკომენდაციები და კონკრეტული პაკეტით მივიდა, მათ შორის ეკონომიკის მინისტრობის კანდიდატთან, უკვე ნათია თურნავასთან. ისინი ამბობდნენ, რომ ნებისმიერ შეზღუდვაზე თანახმარიან დამატებით რეგულაციაზე, გამკაცრებაზე, ოღონდ აი ამ რამდენიმე დღით მათ მიეცეთ წინა საახალწლოდ ამ ცენტრების გახსნის საშუალება, ვინაიდან თუ ეს არ მოხდება, ისინი უბრალოდ ვეღარ შეინახავენ ყველაფერს, რომ თავი დავანებოთ იმ თანამშრომლებს, რომელსაც ამდენი ხნის განმავლობაში უხდიან ხელფას მათ შორის. დავით, სწორედ ამაზე ვსაუბრობდი ახლა, რომ ბიზნესთან ერთად სწორედ ამაზე ვსჯელობთ ამ ეტაპზე, ანუ უშუალოდ ეკონომიკის სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტრო, შრომის ინსპექციის დეპარტამენტი და შესაბამისი სამსახურები იმისთვის, რომ ბიზნესთან ერთად განსაზღვროთ თუ რა სახის გარანტიები შეიძლება ქონდეს ყველას ერთად, არა მხოლოდ მთავრობას, არამედ მთელ საზოგადოებას, იმასთან დაკავშირებით, რომ იმ შემთხვევაში თუ შეზღუდვები შემსუბუქდება, ჩვენ არ ვიხილავთ სავაჭრო ცენტრებში იგივე სურათს, რასაც ყველანი ერთად უყურებდით, თუნდაც ეგრეთ წოდებული შავი პარასკევის დღეს. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ მობილობის შავ პარასკევთან, ქალბატონ მაია, შავ პარასკევთან დაკავშირებით თავისი საკუთარი პრეტენზიები აქვს მათ შორის სავაჭრო ცენტრის წარმომადგენლებს, ისინი მათ შორის კონტრკითხვას სვამენ, გაგაფრთხილათ თუ არა, რომ შეზღუდვები გამოიწვევდა სიტუაციის უკონტროლებას, ანუ მოულოდნელი იყო შეზღუდვები, სწორედ ამიტომ გამოიწვიაო ამ შავ პარასკევს. და არ დაგეთანხმებით, მაპატიეთ, მაგრამ არ დაგეთანხმებით, ვინაიდან პირველ რიგში შეზღუდვების დაწესება შეგახსენებთ იყო 8 ნოემბერს დაწესდა აღნიშნული შეზღუდვები, მაშინ როდესაც შავი პარასკევი ყველამ ვიცით, რომ უფრო ადრე იყო. შესაბამისად, ვითარების უკონტროლობა არის ამ შემთხვევაში სწორედ იმისთვის, რომ არ დაუშვათ უკონტროლო ვითარება, ჩვენ ვმუშაობთ ბიზნესთან იმისთვის, რომ დავრწმუნდეთ იმაში, რომ იმ შემთხვევაში თუ შეზღუდვების შემსუბუქების თაობაზე იქნება გადაწყვეტილება მიღებული, ვითარება კვლავ არ იქნება უკონტროლო. რა თქმა უნდა, ჩვენ ასევე გვესმის, რომ საახალწლო პერიოდში ყოველთვის ძალიან აქტიური ვაჭრობაა და სწორედ ამ საახალწლო პერიოდის გამო სჭირდება ბიზნესს, რომ
გაიხსნა სავაჭრო ქსელები. თუმცა ეს მეორეს მხრივ უკვე ეპიდემიოლოგიურად ძალიან მაღალი რისკების შემცველი არის. სწორედ აი აქ არის ამ ბალანსის პოვნის საჭიროება, იმ გარკვეული შეზღუდვების დაწესება მე ვგულისხმობ უკვე ამ შემთხვევაში შესრულება უბრალოდ წესების დაცვის თვალსაზრისით და აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენს ჯანდაცვის სამინისტროს ბიზნეს სუბიექტებთან მიმართებაში თითოეულ სფეროში ქონდა უკვე აქვს დაწესებული და ეს თვეების განმავლობაში პრაქტიკულად უკვე 1 წელია, რაც მოქმედებს შეზღუდვები ამა თუ იმ სფეროში და შესაბამისად ამ შეზღუდვების სტანდარტების უბრალოდ არასწორად ტერმინი ვიხმარე, ამ სტანდარტების შესრულების და აღსრულების ხარისხის გარანტიები არის საჭირო. ჩვენ ყველანი ერთად უნდა დავწმუნდეთ იმაში, რომ ეს არ იქნება უბრალოდ ზეპირი გარანტიები, არამედ ამას ექნება აღსრულების რეალური შესაძლებლობა. სწორედ ამას ემსახურება აი ეს შეხვედრები, რომელიც არა მხოლოდ 1 კვირის წინ, არამედ სულ რამდენიმე დღის წინ და უფრო აქტიურ რეჟიმშიც კი მიმდინარეობს იმ სავაჭრო ქსელების წარმომადგენლებთან. თუმცა მოდით მე მესმის რომ ყველა დეტალზე თქვენ გახსენებთ, რომ ჩვენ არ გვაქვს საქმე მხოლოდ დიდ მოულებთან, სადაც ბევრად უფრო მშვიდად შეიძლება ვიყოთ, უფრო მაღალი ორგანიზების ხარისხი შეიძლება იყოს ამა თუ იმ დიდ სავაჭრო ცენტრში, სადაც ელემენტარულად მეტი პერსონალია იმისთვის, რომ გაკონტროლდეს წესების დაცვა. ჩვენ საქმე შეიძლება გქონდეს ძალიან ბევრ მცირე მაღაზიასთან, სადაც კიდევ უფრო რთული იქნება წესების დაცვა. თუმცა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ეს გადაწყვეტილება არ არის ჯერ საბოლოოდ მიღებული, არც უარი შეზღუდვების სამოქმედებაზე, არც საბოლოო გადაწყვეტილება ყველა შეზღუდვის მოხსნაზე. ჩვენ ჯერ კიდევ ამიტომაც ვართ ამ კონსულტაციების პროცესში, როგორც ბიზნესთან, ასევე სპეციალისტებთან, იმისთვის, რომ ის ოპტიმალური ბალანსი ვიპოვოთ, რომელიც ერთის მხრივ მოგცემს საშუალებას შევინარჩუნოთ და გავაუმჯობესოთ ეს შედეგი, რომელიც დღეს გვაქვს უკვე ამ სამკვირიანი შეზღუდვების დაწესების შემდეგ, ერთის მხრივ და მეორეს მხრივ მივცეთ ბიზნესაც საშუალება, რომ შეინარჩუნოთ თუნდაც ის სამუშაო ადგილები, რომლებსაც ყველანი ვუფრთხილდებით. ქალბატონ მაია, თქვენ თავად ახსენეთ მცირე სავაჭრო ობიექტები, რომლებიც მუშაობენ, მოდით ესე ვთქვათ, სუპერმარკეტები და საკმაოდ ხშირად ვხედავთ, მათ შორის ჩვენ მედიის წარმომადგენლები, რომ იქ არ არის ყველა წესი დაცული, მათ შორის რიგის წესი და ასე შემდეგ. ერთის მხრივ ამ ობიექტებს სახელმწიფო აძლევს მუშაობის საშუალებას, იმიტომ რომ ისინი ვაჭრობენ აუცილებელი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროდუქციით, მეორეს მხრივ ბიზნესის მეორე ნაწილს ამის საშუალებას არ აძლევს ბიზნესის იმ ნაწილს, რომელიც ამბობს, რომ გარანტირებულად მოახერხებს იმ მკაცრი რეგულაციების დაცვას, რომელსაც სახელმწიფო მას დაუწესებს. მაგალითად, ჩვენ მაყურებელი წერს კითხვებში, როგორც ჩანს ეს მაყურებელი დასაქმებულია ასეთ მსგავს სავაჭრო ცენტრებში, მაშინ რატომ არ არის პრობლემა იგივე სახელმწიფო ნაძვის ხესთან, ნახეთ ჩვენ სოციალურ ქსელებში გავრცელებული ფოტომასალა, ასობით ადამიანი შეკრებილი. რატომ ამას არ აქვს მთავრობა ყურადღებას? ხო, აქვე გამოვეხმაურები თქვენ მაყურებელსაც და ზოგადად აი ამ კითხვების დამსმევლებს. რა თქმა უნდა, პრობლემა ნებისმიერი სახის ჭარბი მობილობა. ეს ნაძვის ხე იქნება, მაღაზია იქნება, სამასპინძლო დაწესებულება თუ ნებისმიერ თუ უბრალოდ ოჯახში შეკრება. რა თქმა უნდა, ეს არის ყველა ასეთი ტიპის დამატებითი კონტაქტი არის პრობლემა და არის ვირუსის გავრცელების ხელშეწყობა. თუმცა, როდესაც აი მაღაზიაზე ვსაუბრობ, თქვენ თვითონ ძანეთ. თუ ჩვენ ვსაუბრობთ სურსათის მაღაზიაზე, ეს არის ის აუცილებელი მაღაზიები, რომელთა დახურვის შემთხვევაში ჩვენ სხვა ტიპის პრობლემებზე გადავდივართ და ალბათ ეხლა არ ვსაუბრობთ იმაზე, რომ სურსათის მაღაზიებმა უნდა იფუნქციონირონ თუ არა. ასევე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს არ არის ქართული მიდგომა, ეს არის ის მიდგომა, რომელიც პანდემიის პირველივე დღეებიდან მთელ მსოფლიოში გამოიყენება აუცილებელი და არის ერთგვარი კლასიფიკაცია აუცილებელი და ნაკლებად აუცილებელი სექტორი. და მეორე, მე აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნო, სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ წესების დაცვა სრულად ვერ ხდება უბრალოდ, იმიტომ რომ ამ წესების დაცვა მოგეხსენებათ არის ძალიან მარტივი. შინაგან საქმეთა სამინისტრო და ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექცია დღეში დაახლოებით 700-900 დაჯარიმების შემთხვევა გვაქვს, ეს ეხება მოქალაქეებსაც, ეს ეხება ბიზნესსაც. და სწორედ მაშინ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ იმ შესაძლებლობებზე, თუ რა შესაძლებლობა აქვს მთავრობას ამა თუ იმ შეზღუდვების შემსუბუქების თვალსაზრისით, აქვე როგორც აღნიშნე, ჩვენ აუცილებლად უნდა ნახოთ თუ რამდენად სწორად და რამდენად სრულად ხდება როგორც ბიზნესის, ასევე მოსახლეობის მხრიდან იმ შეზღუდვების მეორე თუ სტანდარტების მეორე მხარის დაცვა, რომელთა დაცვის უკეთესი დაცვის შემთხვევაში ჩვენ შევძლებდით
ნაკლები შეზღუდვების განხორციელება. შეგახსენებთ, ჩვენი ეპიდემიოლოგებიც საუბრობენ და უცხოელი ექსპერტებიც, რომ პირბადეების უფრო მაღალი პროცენტი მოსახლეობის მხრიდან პირბადეების უფრო მაღალი პროცენტის გამოყენების შემთხვევაში, თუ მეტი მოსახლეობა გამოიყენებს პირბადეს, ჩვენ გვექნება ნაკლები გავრცელების რისკი, შესაბამისად, ჩვენ დაგვჭირდება ნაკლები შეზღუდვების დაწესება. პირბადებთან დაკავშირებით იგივე სპეციალისტები მთავრობას რეკომენდაციას აძლევენ, რომ ყველას კარგად ესმის, რომ მთავრობა პირდაპირ კერძო ბიზნესს ვერ მიუთითებს, რომ ეს ფასი დააწესე, თუმცა ამბობენ, რომ ჩვენი ქვეყნის სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე სასურველი იქნებოდა, რომ პირბადები იყოს უფრო მეტად ხელმისაწვდომი. გასაგებია, რომ მთავრობის სხვადასხვა პროგრამების საშუალებით ძალიან ბევრმა საწარმოომ დაიწყო გამოშვება ადგილობრივი წარმოებას. არა მარტო ადგილობრივი წარმოება, თუმცა ფასი მაინც როგორც ჩანს არ არის ხელმისაწვდომი მოსახლეობისთვის. იცით, ფასი ამ შემთხვევაში ერთის მხრივ ფასი, რა თქმა უნდა, შესაძლოა ყოველთვის შეიძლება ვისურვოთ, რომ ფასი იყოს უფრო დაბალი, თუმცა იმისთვის, რომ დავაკომპენსიროთ თუნდაც იმ მოსახლეობისთვის, რომელსაც ამ ფასის გადახდის პრობლემაც აქვს, ამ შემთხვევაში ჩვენ, როგორც იცით, არაერთხელ დავარიგეთ და ვარიგებთ მუდმივად პირბადეებს მოსახლეობაში. თქვენ შეგეძლოთ გენახათ თუნდაც ჩვენი პატრული მეტროს სადგურებთან როგორ არიგებდა პირბადეებს, ჩვენ ასევე მუნიციპალიტეტებში გადავეცით თუნდაც ის პირბადეები, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან იყო დარიგებული და ეხლაც პატრულმა თუ გახსოვთ თქვენ მედია საშუალებებშიც მიიქცია ყურადღება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან პირბადეების შესყიდვაზე გამოყოფილი თანხა სულ ცოტა ხნის წინ სწორედ აი ასეთი ტიპის პირბადეების დარიგების აქციებს ემსახურება ასეთი შესყიდვები, რადგანაც ჩვენს გვესმის, რომ მოსახლეობაში პირბადეების ხელმისაწვდომობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც ნამდვილად არ აქვს პრობლემა 50 თეთრის გადახდის, უბრალოდ არასწორად ატარებს პირბადეს, ან არ ატარებს პირბადეს. ამდენად მხოლოდ ხელმისაწვდომების პრობლემა არ არის, ალბათ არის ერთგვარი პასუხისმგებლობის და დისციპლინის პრობლემაც. თუმცა იქ სადაც ჩვენ ვხედავთ, რომ სოციალურად შეჭირვებული მოსახლეობაა, ჩვენ რა თქმა უნდა მაქსიმალურად ვცდილობთ მოსახლეობას მივაწოდოთ უფასოდ პირბადეებს. გასაგებია. კაპიტან, კიდევ ერთი კითხვა, რომელიც მოსახლეობას აწუხებს, ჩვენ ვცდილობთ დავსვათ ის კითხვები, რაც შემოდის ონლაინ რეჟიმში, მათ შორის რომელიც ყველაზე მწვავედ აწუხებს. წინა საახალწლოდ ეს არის ერთ-ერთი კითხვა, ეს არის ტრანსპორტის ამოქმედება, ვინაიდან ადამიანების დიდი რაოდენობა არის მობილიზებული, თქვა დიდ ქალაქებში, მათ სურთ დაბრუნება რეგიონებში, როგორ იქნება ამ ხრივ საკითხი, სვამენ ისინი კითხვას. ამ მიმართულებითაც მსჯელობთ, ბუნებრივია, ამ თემასთან დაკავშირებითაც მე ჯერ საბოლოო გადაწყვეტილებას ვერ გეტყვით, თუმცა რა თქმა უნდა, ტრანსპორტიც არის ერთ-ერთი აი ეს დიდი ბლოკი იმ მიმართულებით, სადაც ჩვენ ვთქვით, რომ მობილობის შემცირება არის შესაძლებელი, მკვეთრი შემცირება შესაძლებელი და როგორც იცით, ასევე იმ ევროპული, ამერიკული ინსტიტუტის health metrics, რომელიც პროგნოზებსაც დიდწილად ვეყნობით, მათი მონაცემებით დაფიქსირებულია უკვე მობილური ტელეფონების მომხმარებლების გადაადგილების სტატისტიკის მიხედვით მობილობის მკვეთრი შემცირება საქართველოში, ისეთი მკვეთრი არ არის, როგორც ჩვენ გვინდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 40%-იანი შემცირება გვაქვს. ნაწილობრივად და დიდწილად ეს რა თქმა უნდა არის ტრანსპორტის და გადაადგილების შეზღუდვის გამო და შესაბამისად იმის გათვალისწინებით, რომ ტრანსპორტის შეზღუდვა პირდაპირ არ არის დაკავშირებული ბიზნეს აქტივობასთან და პირდაპირ არ არის დაკავშირებული სავაჭრო ქსელების თუნდაც ფუნქციონირებასთან, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ახდენს გავლენას, შესაძლოა ტრანსპორტი იყოს ერთ-ერთი ისეთი შეზღუდვა, რომელიც ნაკლებად მტკივნეული, ასე ვთქვათ, შესანარჩუნებელი შეიძლება იყოს. თუმცა ამ თემასთან დაკავშირებითაც ჯერ საბოლოო გადაწყვეტილებას ვერ გეტყვით, თუმცა რა თქმა უნდა ეს მსჯელობის საგანიც არის. და კაპიტან მაია, მაგრამ ბოდიში და მე აქვე მინდა შევახსენოთ და იმასაო თქვენ მაყურებელს შევახსენო, რომ ჩვენ აქ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ მუნიციპალური ტრანსპორტის შეზღუდვაზე, ან საქალაქთა შორისო, ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტის შეზღუდვაზე, თუმცა დღეს მდგომარეობით არც ქალაქების ფარგლებში და არც ქალაქებს შორის ჩვენ გადაადგილება არ გვაქვს შეზღუდული, ანუ ადამიანებს შეუძლიათ, რომ პირადი ტრანსპორტით ან კერძო ავტომობილით გადაადგილდნენ. და ვიდრე დაგემშვიდობებით, აუცილებლად მინდა დაგისვათ კითხვა, ბუნებრივია, პანდემია ადრე თუ გვიან გადაივლის, ქვეყანას ჭირდება მძიმე ეკონომიკური სიტუაციიდან ამოსვლა და ამისთვის ერთ-ერთი ყველაზე იოლი და პირველი გზა არის უცხოური პირდაპირ ინვესტიციები. დღეს მაშინ როდესაც მთავრობის ახალ შემადგენლობას უსმენდა პარლამენტი, უმრავლესობა, მოდით ესე ვთქვათ, დეპუტატებმა დასვეს კითხვები, მათ შორის ბექა დავითულიანის კითხვა იყო ესეთი, რომ ყველა რეგიონის საინვესტიციო პოტენციალი იქნა შეფასებული, პროფაილები გამოიკვეთოს და გამზადებული საინვესტიციო პაკეტები დავახვედროთ პოტენციურ ინვესტორებს. რა სიტუაცია არის ამ მხრივ ზოგადად და მზად ვართ თუ არა, როგორც კი მინელდება ესე ვთქვათ,
პანდემიის ტალღა ქვეყანამ მოიზიდოს ინვესტიციები და შეძლოს თუნდაც იგივე ეროვნული ვალუტის დასტაბილურებიდან გამომდინარე. ეს არის ჩვენი პრიორიტეტი, არა მხოლოდ ეხლა პანდემიის, არა მხოლოდ მას შემდეგ, რაც პანდემია გადაივლის, არამედ ბოლო პერიოდის განმავლობაში და განსაკუთრებით ეხლა პანდემიის პროცესშიც და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ეკონომიკის სამინისტროს მიერ არის შემუშავებული მათ შორის უცხოელთა საწარმოოთა რელოკაციისთვის, ანუ სხვა ქვეყნებიდან საქართველოში საქმიანობის გადმოტანასთან დაკავშირებით დამატებითი სამოტივაციო პაკეტი, რომელიც გულისხმობს გარკვეულ შეღავათებს, მიწის გადაცემას, დამატებითი საგადასახადო შეღავათებსაც და ასევე ცოტა ხნის წინ ჩვენ მივიღეთ მათ შორის საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც ითვალისწინებს საგადასახადო შეღავათებს უცხოურ ტრანსნაციონალურ კორპორაციებისთვისაც და აქაც მინდა ასევე შეგახსენოთ ეკონომიკის სამინისტროს დღესაც მათ შორის პარლამენტში ამ კითხვაზე პასუხის გაცემის დროს ქალბატონმა ნათიამ გვითხრა უკვე კიდევ ერთხელ შეგვახსენო, რომ თუნდაც ორი უცხოური IT კომპანია შემოვიდა საქართველოში, აქ მნიშვნელოვან გეგმებს განახორციელებს, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია ჩვენი მოსახლეობის დასაქმებასთან. და ეს არის მხოლოდ მაგალითები, ვინაიდან პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ხელშეწყობა, ასეთი ტიპის საინვესტიციო პროექტების მომზადება, პაკეტების გამზადება არის ჩვენი აწარმოე საქართველოს და ეკონომიკის სამინისტროს პირდაპირი მოვალეობა, მათი ერთ-ერთი წამყვანი მიმართულება და ამ მიმართულებითაც, რა თქმა უნდა, ძალიან გააქტიურებულია განსაკუთრებით ბოლო პერიოდში მუშაობა. იყო შეხვედრები, ონლაინ შეხვედრები არანაკლებ რამდენიმე ასეულ კომპანიასთან, როგორც მახსოვს, პანდემიის პროცესში. და რა თქმა უნდა, ჩვენ ასევე გვესმის, რომ ჩვენ არ გვაქვს დრო ველოდოთ იმ პერიოდს, როდესაც გადაივლის პანდემია მთელ მსოფლიოში, არამედ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ძალიან სწრაფად, ვიმოქმედოთ მყისიერად, ვინაიდან ამ შემთხვევაში იგებს ის, ვინც მოქმედებს უფრო სწრაფად, უკეთეს და პირველი შესთავაზებს ინვესტორებს საუკეთესო პირობებს. ამდენად იმედი მაქვს, რომ ეს იქნება საქართველოს აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მაია ცკიტიშვილი, ინფრასტრუქტურის მინისტრობის კანდიდატი პასუხობდა